21 მაისის ღამეს მომხდარი ავტოსარგზაო შემთხვევის დროს დაზარალებული პირი გონზე მოვიდა ეთიმების ინფორმაციით პაციენტმა მათ თავისი ვინაობა დაუსახელა ის ბაზალეთის მკვიდრი ვასილ ნატრაძია მკურნალი ეთიმის განცხადებით პაციენტის მდგომარეობა სარწმუნოდ გაუმჯობეს და ის უკვე კონტაქტურია ავტოსარგზაო შემთხვევა 21 მაის ღამის პირველის ნახევარზე ლაგუნა ვერესთან მოხდა სუბარუს მარკის ავტომობილი რომელსაც მეცხრე არხი საინფორმაციო სამსახურის ხელმძღვანელი თამარ უხაძე მართავდა ფეხით მოსიარულეს დაეჯახა სხეულის მძიმე დაზიანებით დაზარალებული ინდორო ყოს კლინიკაში რა დაიყვანეს მისმა თანხლებმა ლერი უშარაშულმა რომელიც დაზარალებულთან ერთად რძის სახიფათო მონაკვეთსკვეთა ავტოსარგზაო შემთხვევის მიზეზად მათი მხრიდან დაუდევრობა დაასახელა და განაცხადა რომ ორივე მათგანი ნასვამ მდგომარეობაში იმყოფებოდა ნარკოლოგიურმა ტესტმა დაადგინა რომ თამარ უხაძე მანქანას აბსოლუტურად ფხიზელ მდგომარეობაში მართავდა გამოძებამ ის მოწმის სტატუსი დაკითხა კონტაქტში შემოდის ლაპარაკობს დაასახელა რომ ის არის ვასიკო ნატრაძე და ცხოვრობს ბაზალეთში. მდგომარეობა მისი გაუმჯობესებულია უშინდელთან შედარებით.